რამოდენიმე წლის შემდეგ კვლავ იგრძნობა ის ადგილი ჩემს პატარა ქალაქს, რომ ჩვენთან სტუმრად მომზადდა ჩვენთვის მართლაც საყვარელი გულში ჩასასუტებელი ჩვენი ტბილი ქალბატონი ლილი ნოსუბიძე. მე უფლებას ვიტოვებ თქვენი სახელით, ყველა ტრიბუნელის სახელით, მივესალმო დიდი სიყვარულით სითბოთი ქალბატონ ლილის. უსურვო უამრავი სიხარული, ბედნიერება, ჯანმრთელობა, ხანგრძლივი სიცოცხლე. მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონ ლილისთან ერთად ჩვენ უაღრესად დიდი პატივით შევხვდით, დიდი სიყვარულით შევხვდით ბატონ დავით ბრეგაძეს. პროფესორს, უნივერსიტეტის რექტორს, დამეთანხმებით ყველასათვის საყვარელი პიროვნება, ყველასათვის ზოგისთვის დასწრებულად და ზოგისთვის დაუსწრებლად ნაცნობი ადამიანი, ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალისტი. მე მინდა დასაწყისშივე თქვენი სახელით დიდი მადლობა გადაუხადო მათ ჩამოგზავნებისათვის. უაღრესად დიდი სიყვარული, სითბო, სიკეთე გადავცემ თქვენთან ერთად მათ. უღრმესი მადლობა ქალბატონ ლილი, ბატონ დავით, დიდი პატრისათვის, რომ დღეს ასე გავუბედიერე ჩვენი ქალაქი. ჩამოგზავნებული იყო ბატონი ართო ნიკოლეიშვილი, პროფესორი და ბოდიში მოიხადა ქალაქში, მერიაში იყო გამოცხადებული, მოვიდა
სიტყვები მართლაც ჩემს გუნდას მასალებს ამის პატარებს მოეფერა, თუ ჩაიფუტა და დღეს ჩვენ საღამოს უნდა დასრულოთ, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო კვლავ გაბრუნდა ქალაქში. მე მინდა მასაც თქვენი სახელით ყოველთვის ბედნიერი გზავნილი უამრავი სასიხარულო დღეები უსურვო. გმადლობთ მოგზაურობისათვის. და ერთხელ ბედნიერი ყოფილიყოს ქალბატონო ლილი და ბატონო დავით თქვენი ფეხი ჩვენს ქალაქში და მინდა გითხრათ რომ ამ ძვირფასი ამ ლამაზი საღამოს ორგანიზატორია ანსამბლი ნატრის თვალი და მისი ხელმძღვანელი ქალბატონი გულნას გოკაძე. ქალბატონ გულნას და არც ანსამბლ ნატრის თვალს ძვირფასო ტრიბუნალებო რეკლამა არ სჭირდება, რადგან ისინი თვით რეკლამები არიან. ცოტა რამ ანსამბლის შესახებ. ანსამბლი ნატრის თვალის სულ 9 წელიწადია რაც არსებობს და ამ 9 წლის მანძილზე მრავალი კონცერტი მისცა მაყურებელთა წინაშე და ყველა ეს კონცერტი წარმატებით დაასრულა. დღესაც ეს ჩვენი პატარები და ანსამბლის ხელმძღვანელი ქალბატონი გულნას გოკაძე თემის სიყვარულით აი ამ საღამოს ჩააქსოვენ თავიანთი სიმღერებით და ლექსებით, რათა კიდევ ერთი ლამაზი საღამო აჩუქონ ქალბატონ ლილი ნოცობიძეს და ბატონ დავითს. ბაშასე, თქვენ წინაშია ანსამბლი ნატრის თვალი, ამ საღამოს ორგანიზატორი და მათი ხელმძღვანელი ქალბატონი გულნას გოკაძე. Kazak pulimovida yedik de engeli
მოსამებრებო ჩემი პატარების ყველა სიმღერა ხალბატონ ლილი მუსიკის ტექსტებზია აგებული ამჟამად მოგასმენინებთ სიმღერას დიდიტაური რომლის სოლისტი გახლავთ ბატონი ილიკო ტყემალაძე ხოთ ივიკო ტყემალაძეს არ უყვარს, არამედ მის ანსამბლის პატარა მეგობრებსაც. ამიტომ ეხლა ივიკო და მისი მეგობრები შემოთავაზებენ სიმღერას თან და გარდა. ეს სიმღერა ამ სიმღერის კომპოზიტორია მერაბ მერაბიშვილი.
ჩემი თოჯი ასე ქვია სიმღერას, რომელსაც შეგვიზურებს ჩვენი ანსამბლის ყველაზე პატარა მონაწილე მარიამ ტრევალაძე. ცირკო შემოგონებო, ვიდრე ქალბატონი გულნაზე ამ სიმღერას დაუკრავდეს, მე მინდერით პატარა კურიოზული შემთხვევა მოგიყვეთ ჩემი მარიკას ცხოვრებით. საქმეში ყოფილა ერთად. თურმე, როგორც გავიგე ვიცი ახლა. დედამისი თვალებს მიბრია ეს გულისები და მაგრამ აინც უნდა მოვა. თურმე ადგომის წინათხეები, ახლობა ადგომა და როგორც ყველა ქართველი ქრისტიანი. ბატონი, თემო ტრევალაძის ოჯახშიდაც კვერცხი იქნებება. წინათხეს თურმე დედიკო შეუკრა მარის 20 წელი კვერცხი მეტი ვერ მოასწრო. მეორე დღეს მარიკა მოხდა თორმე მეორე დღეს კიდე შეხება თურმე დედიკო 10 წელი კვერცხი. Yeah.
დაწერა ამ ასამბლისათვის ხალხურმა რუსუდანმა და შანშანცი ხალხურმა რუსუდანს შემოქმედებით საღამო გადაურმა და ასაუმა ნატრესტოლმა, რომელიც ტყიბულის ტელევიზიით იყო გადაცემული. მას ასე იგალობენ ცხაბრის ჩიტო, შეასრულებს მარიამ გუგლაშვილი და ხალხური გუნას გოგაძე. Რუსუდანების გერაზე მენატრები, ასე ქვია ამ სიმღერას. შეასრულებს სოფიკო ბარბაკაძე და ნინო ქსოვრები.
კომპოზიტორი ნადირაძე. უმაცა ასე ქვია ამ სიმღერას, რომელსაც შეასრულებს უმცროსი თაობის წარმომადგენელი პატარა ლუკა ცუცკირიძე. სანამ ლუკა სიმღერას დაიწყებდეს, ისევ ვიბრიალებთ თვალებს. სანამ ლუკა სიმღერას დაიწყებდეს, ჩვენ გუშინ ჩამოვიდეთ მშვენიერ ქალაქში, ძვირფასო მეგობრებო, დავიდეთ სასტუმროში და როდესაც შევედით სასტუმროში, ადმინისტრატორი დაგვდა ეს ერთი კაცი, ვიდრეც რომელიც ავსებდა ანკეტას. და მელოდი იყო ეს კაცი და ლუკა მიჩერებია გაკვირებულოთ ამ ტოლიბინათავზე ამ კაცსა. ასე შეიძლება ძია შეიძლება
Let's go.
Нико, ასე ქვია სიმღერას, რომელსაც შეასრულებს საშუალო თაობის წარმომადგენელი ანსამბლის სოლისტი ივანე ტკემალაძე. ჯიბოს მოგვიყვება სანამ ივანე გამოვიდოდეს, ერთ პატარა რაღაც მინდა რომ მოგიყვეთ ბატონ ივანეს. მისი მამა ცნობილი პიროვნება, თქვენთვის ყველა კარგად იცნობთ, ჩემი მეგობარი ბატონი თემო ტკემალაძე ტყიბულში მოღვაწეობდა. როგორც მოიხსენებათ, პროგრონებად ადამიანები არ ებადებიან, ისინი თავისი ნიჭის მიხედვით ასევე შემდეგ ამ თანამდებობას. გამოძიებლად მუშაობდა ბატონი თემური ტყიბულში და ერთხელ თავის ოჯახში დაპატიჟა მაშინ მილიციის უფროსი, ყოფილი მილიციის უფროსი, ესე იგი თავის ოთახში, თავის ოჯახში დაპატიჟა. რა თქმა უნდა, მზადება მიდის წინადღეს, რომ ხვალ მოგზანდება დიდი პიროვნება ბატონი თემურის ოჯახში. არის მზადება, გამზადებული და ყველაფერი გაათენდა მეორე დღე. გაათენდა მეორე დღეს და პატარა ივიკოს დედამისი ეხვეწება თურმე რომ ივანე ჭამე შვილოს დაჭმე, ჭამე შვილო. აი მინდა ქალები ჭამე ბიჭო საჭმელი რომ გეუბნები თორე რომ მოვა მერე მილიციის უფროსი ხურებს აკეთებს. ერთი ათი წუთის შემდეგ თურმე ივიკოს მუცელი ეკიდა. დედილო, მუცელი! ხო მოიხარ ჭამე საჭმელი, შეტუტუცო, შეუნამუსო, აი საჭმელი რომ არ ჭამე, ცარიელი ეხლა მუცელი და იმიტომ ფტკივა. და დაიმახსოვრა თურმე ივანე, რომ ცარიელია მუცელი და იმიტომ ეს იწვევს ყველაფერ ფტკივილებს. მოვიდა ეხლა მილიციის უფროსი და კარგი მოყვანილი ვაჟკაცი იყო და ო, გამარჯობათ, გამარჯობათ შეხტაა სულ ყველა. გამარჯობათ რობერტო თანდევი. არაც უნდა თანარიას ხმილის უფროს ხმა. თურმე მახმელიაზე ივიკო უსმის. თქვენ არ შემოგცივით და თავი მიდგი, ვაკაცო, თავი. ივიკო მოხდა. ცამი ელიერე. ივანე ტკემალაძე. Thank you.
Marga Jesus, what you're saying?
Thank you.
Ξανάτσε και τέτοιο στου κρύε.
ასეთ სიმღერას, რომელსაც შეასრულებენ ლელა კასტაშვილი და ნათია სიმონიანი. ეს სიმღერა დაწერა ჩვენი ქალაქის კვიდრმა ვერიკო ვეფხვაბიშვილმა. მასაც სიმღერა ია. Thank you.
Thank you.
სიმღერა მომეწერე და მოგეგმირე. Let's see.